მოგესალმებით, ბედნიერი დღე მოგცეთ ღმერთმა. ავიღოთ, გავაკეთოთ დღეისთვის ხბოს ხორცი მოშუშული მაწონში. ავიღოთ ხბოს ხორცი 1 კილოგრამი. დავჭრათ 40 გრამიან ნაჭრება და შევწვათ კარგად ცხიმში, რომ დაებრაწოს კანი. დავაყაროთ ხალხვი დაჭრილი 4-5 თავი და ნელცეცხლზე მოვშუშოთ, რომ დადნეს ხალხვი ხორცზე ამ დახურულ ქვაბში. ავიღოთ 400-500 გრამი მაწონი, რომელშიც გავაზავებთ 1 სუფრის kovs და ნახევარს, ესე იგი სუფრის kovs და ნახევარს პურის ფქვილს, დავასხავთ ხორცს, რომელიც იშუშება, დავუმატოთ შავი წიწაკა, მარილი გემოვნებით და ყველაფერი ერთად მოვშუშოთ ადუღებიდან 10-15 წუთის მანძილზე. გემრიელად მიირთვით. მინდათ გითხრათ, რომ ხბოს ხორცის შემდეგ მოგაწოდებთ საქონლის ხორცის რეცეპტებს, ქათმის, თევზის, სალათების, თუ თქვენი სურვილი იქნება და თუ თქვენ გამოიყენებთ. სხვა ფორმით მოწოდება მე არ გამომივა ალბათ იმის გამო, რომ გაკეთება შემიძლია გაჩვენოთ, დიდი სურვილი მაქვს. სტუმრათაც სულით და გულით დაგპატიჟებდით, მაგრამ გლღვიარე ვარ შვილზე და ამდენად ვიკავებ თავს.